მოგესალმებით მეგობრებო. ეს არის GT Channel და დღეს მინდა წარმოგვიდგინოთ კომპანია Blitzwolf-ის Denis Wi-Fi ჩამთვარ გამთიშველი. მსგავსი ტიპის ტექნიკა ნახეთ უკვე ჩემს არხზე, რომელიც ჭკვიან სახლის თემას ეხებოდა. ეს იყო კომპანია Sonoff-ის მიერ წარმოებული. თუ ვიდეოს სული განხილვა არ გინახავთ, შეგიძლიათ გადახვიდეთ აი ამ მულით. მე ვეცდები მოკლედ აგიხსნათ ამ კონკრეტული ნივთის შესახებ, გაჩვენოთ პროგრამა, თუ როგორ გამოიყურება და ასე შემდეგ. შეგვიძლია გავხსნათ თუ რა თქმა უნდა მოდეს შევხედავთ, ეს არის BWSHP2. გვერდზე თუ არ ვცდები მახასიათებლებიც არის, ბარემ ნახოთ. აქ წერია მაქსიმალური დატვირთვა, ამპერაჟობა 16 ამპერი მაქსიმუმ. ესე იგი აქ არის 110 ვოლტიდან 240 ვოლტის მუშაობის დიაპაზონი. ეს შეგვიძლია გავხსნათ და ნახოთ, როგორ გამოიყურება თვითონ ნივთი. ესე საკმაოდ კარგი შეფუთვა. აქ მოყვება ინსტრუქცია, აქ არის პატარა ფურცელი საინფორმაციო სახის, ეს არ დაგჭირდება. ხოლო აი ამ წიგში შეგვიძლია ვნახოთ სრული ინფორმაცია ამ ნივთის გამოყენებაზე, რა არის საჭირო და ასე შემდეგ. აქ არის რამოდენიმე ენაზე, აი როგორც ხედავთ, აქ არის ინგლისურად, გერმანულად, იტალიურად, ესპანურად. თვითონ მუშაობის პრინციპს რაც შეეხება, ეს როგორც მოგახსენეთ არის Wi-Fi ჩამთვლელი გამთიშავი, შესაბამისად იმისათვის რომ ტელეფონით მოახდინოთ ნებისმიერი მსოფლიოს ნებისმიერ წერტილიდან ჩართვა გათიშვა, ამ კონკრეტული ნივთი უნდა იყოს დაკავშირებული Wi-Fi როუტერთან, უნდა ქონდეს ცნობა ინტერნეტთან და ასევე თქვენს ტელეფონზეც უნდა ქონდეთ ინტერნეტი. აქ მცირე ინფორმაცია არის თვითონ მოწყობილობის შესახებ, ეს არის პროგრამა Smart Life ქვია, შეგიძლიათ დაასკანეროთ QR კოდით. აქ არის სრულად აღწერილი დეტალურად თუ როგორ ხდება დაკავშირება, ძალიან მარტივია, დასურათებულია როგორც ხედავთ. ესე თუ სრულად გაქვთ შეგიძლიათ დააპაუზოთ. აი ესე. Ну შემდეგ სხვა ინებზე მოდის. აი ეს არის თვითონ ჩართული გამთიშველი. უჩმეტი არაფერი არ არის, როგორც ხედავთ, საკმაოდ დახვეწილი დიზაინისაა მეგობრებო. კარგი ხარისხის პლასტმასისგან არის ამზადებული, მაგრამ ყველაზე მთავარი მაინც ის არის, რომ არ გვიწევს არანაირი კაბელების გადაჭრა, შეერთება. უბრალოდ ვაერთებთ შტეპსელში, ეგრეთ წოდებულში, და ვიღებთ იგივე შტეპსელს ევროპული შესაერთებელით, რაც ყველაზე მთავარია ჩვენთვის. აქ როგორც ხედავთ, არის ასევე ჩართვა გათიშვის ღილაკი, ან მექანიკურად შეგვიძლია ჩავთო და გავთიშოთ. ეს მოწყობილობა ასევე შეგვიძლია ჩავთო და გავთიშოთ ტელეფონით. აქ როგორც ხედავთ, ბავშვებისგან დაცვის სისტემაც აყენია, რაც ძალიან სასიამოვნოა. რაც შეეხება პროგრამას, იმისათვის რომ ეს მოწყობილობა გამოვიყენოთ ტელეფონით, უნდა ჩამოვიწეროთ პროგრამა Smart Life, რაც გაჩვენეთ რამოდენიმე წუთის წინ. ეს არის, აი როგორც ხედავთ, ეს არის Sonoff-ის მიერ წარმოებული პროდუქტის პროგრამა, ხოლო ეს არის უკვე კომპანია Blitzwolf-ის წარმოებული პროდუქციის პროგრამა. შეგვიძლია ჩავთოთ. პირველი ჩართვისას საჭიროა გაიაროთ პროგრამაში რეგისტრაცია, სავარაუდოდ ზუსტად აღარ მახსოვს, მაგრამ სავარაუდოდ ხდება ელექტრონული ფოსტით. შემდეგ გადიხართ ავტორიზაციას და აი ესეთი ინტერფეისი გამოდის, სადაც მარცხენა მხარეს არის ის პროდუქტები, რომელიც გვაქვს დამატებული. როგორც ხედავთ, აი ამ წუთისთვის ეს პროდუქტი დამატებული მაქვს, ამ წუთისთვის გათიშულია. მეორე არის Smart სცენები, ამას მეორე ვეცდები აღიხსნათ და აქ ჩემს პროფილის შესახებ ინფორმაცია, ანუ ამაზე აღარ გავამახვილებ ყურადღებას. მოდით მეგობრებო, მე ახლა მას შევაერთებ კვების წყაროზე, შევაერთებ განათებას და ნახოთ თუ როგორ ხდება მუშაობა ამ კონკრეტული ჩამთვლელის, რომელიც შეგვიძლია მართოთ ტელეფონის დახმარებით. როგორც ხედავთ, უკვე ჩამთვლელი შეერთებულია დენის წყაროზე, ხოლო მასზე შეერთებული მაქვს LED განათების ლენტი. პროგრამამ უკვე დაინახა, რომ ჩართულია, აი როგორც ხედავთ, უკვე ხაზია. აი ამ ღილაკის დახმარებით თუ დავაწვევით, ჩაერთვება განათება, LED განათება. თვითონ ნატურა, აი აქ აქვს ჩაშენებული ნატურა, რომელიც ეთება წითლად, როდესაც ჩართულია, როდესაც გათიშულია, ქრება ავტომატურად. ანუ ეს არის პირველი მეთოდი ჩართვა გათიშვის, ხოლო მეორე მეთოდი არის ტელეფონის დახმარებით. აი ესე.
შეგვიძლია ტელეფონის დახმარებით ნებისმიერ ნებისმიერ წერტილიდან, თუ რა თქმა უნდა ინტერნეტი მიეწოდება თვითონ ჩართვეს და ტელეფონს, შეგვიძლია მართოთ ნებისმიერი ტიპის მოწყობილობა, რომელიც შეგვიძლია შევაერთო და განათება იქნება თუ სხვა ტიპ დაუშვა ტელევიზორი. აი ესე შეგვიძლია ჩართო და გავთიშოთ. Რა შეიძლება მეორე განყოფილებას, აქ არის smart სცენები. დღეს არის მეგობრებო 7 იანვარი. შესაბამისად ამ კონკრეტულ ჩართვეს ვიყენებ ნაძვისხის ჩასართავ გასათიშად. აქ მაქვს ორი სცენა. პირველი სცენა პასუხს აგებს ჩართვაზე, ხოლო მეორე გათიშვაზე. როგორც ხედავთ, სახელების მიხედვით შემიძლია და სორტირება გავაკეთო და ასევე დავარქვა ის სახელი, რაც მე მსურს. შეგვიძლია ასევე smart სხვა სცენები დავამატოთ, მაგრამ მე დამატებულის მაგალითზე გაჩვენებ და მაგალითად ნაძვისხის ჩართვაში თუ შევალთ, აქ წერია, რომ თუ როდესაც ყოველ დღე აქ მითითებული მაქვს თარიღი ყოველ დღეს, repeat გამეორება ყოველი დღე, ხედავთ იმედი მაქვს, ფოკუსი იმედი მაქვს, კარგად ჩანს. ესე იგი, ყოველ დღე 18 საათსა და 0 წუთზე ჩაირთოს, აი ხედავთ კიდევაც, ჩაირთოს ამ განათებამ. ანუ ყოველ დღე საღამოს 8 საათზე ეს განათება, ანუ ნაძვისხის განათება ავტომატურად ირთვება. ეს არის პირველი სცენა. ხოლო მეორე სცენა აგებს პასუხისგებელია უკვე გათიშვაზე, როგორც ხედავთ, აქ წერია ყოველ 23 ყოველ დღე 23 საათსა და 59 წუთზე აქ წერია switch 1 off, ანუ ავტომატურად გაითიშება. ეს არის ფაქტიურად ყველა ტიპის ამ ტიპის ჩამთვლელ გამთიშვეს ეს ფუნქციები აქვს, ანუ ტაიმერის დაყენება, რა თქმა უნდა, ეს ძალიან დიდი კომფორტია და პლუსია. მეორე, რა თქმა უნდა, ეს არის, რომ ტელეფონიდან შეგვიძლია ჩართო და გავთიშოთ და ასე შემდეგ და ასე შემდეგ. ძირითადი ფუნქციონალი ესეთი ტიპის ჩამთვლელების მაინც ეს არის, მეტი არაფერი სხვა. იმედი მაქვს, მეგობრებო, რომ ეს ნივთიც მოგეწონათ. თუ ჭკვიანი სახლის თემა გაინტერესებს, ზოგადად აუცილებლად გაწევრიანდით ჩვენს Facebook გვერდზე, სადაც ჭკვიანი სახლის შესახებ ინფორმაციას ვდებ. გამოიწერეთ ჩემი არხი, აუცილებლად დალაიქეთ ეს ვიდეო, თუ გექნებათ სხვადასხვა ტიპის შეკითხვები შეგიძლიათ დაწეროთ კომენტარებში ან მომწეროთ Facebook გვერდზე. დღეისათვის სულ ეს ხო, დიდი მადლობა რომ გიყურებთ, კარგად ზანდებოდეთ.